საყალტუბო საკრებულოს თავმჯდომარის დაკავებასთან დაკავშირებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში განცხადება გაკეთდება და ჩვენ ბრიფინგს დაწყებისთანავე პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. მანამდე კი დღის სხვა თემები. 6 საათია პარტია ქართული ოცნების სოფიში უმრავლესობის ხდომა მიმდინარეობს. მას ბიძინა ივანიშვილი ხელმძღვანელობს და მოსამართლეთა შერჩევის კრიტერიუმებზე მსჯელობენ. თუმცა დიმიტრი ხუნდაძემ და ზაქარია ქუცნაშვილმა უკვე დატოვეს შეხვედრა. მათ ნათია სონგულაშვილი ესაუბრა და ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნათია, რას ამბობენ, როგორ მიმდინარეობს ხდომა? ზაქარია ქუცნაშვილისა და დიმიტრი ხუნდაძის განცხადებით შეხვედრა იყო ნაყოფიერი და მოხდა პრინციპულ საკითხებზე შეთანხმება, რაც უკავშირდება იმას, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში მოსამართლეთა შერჩევა მოხდება გამჭვირვალედ და კანდიდატებს აირჩევენ ღია კონკურსის წესით. გარდა ამისა, უკვე პარლამენტში დეპუტატები კენჭისყრის დროს გათავისუფლებიან გუნდური ვალდებულებისგან და ისინი გადაწყვეტილებას მიიღებენ ინდივიდუალურად. საზოგადოება ითხოვს, რომ ეს პროცესი იყოს მაქსიმალურად საჯარო და გამჭვირვალე, ამიტომაც ჩვენ თანხმდებით, რომ ღია კონკურსის გზით მოხდეს კანდიდატების შესვლა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომ შემდეგ იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ დაასახელოს ისინი უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების კანდიდატად. ამით თანასწორობის პრინციპი დაცული იყოს, რომ ყველა მსურველს მიეც ეს თავის ნომინირების უფლება და ამ კონკურსში მონაწილეობის შესაძლებლობა, ერთი სახელმძღვანელო პრინციპი. მეორე სახელმძღვანელო პრინციპი არის ის, რომ სწორდაც იმ კრიტერიუმების და მათ შორის კეთილი სიძლიერის კრიტერიუმების ყველა ასპექტს, ხუთი ასპექტია კეთილი სიძლიერის კრიტერიუმს, ხუთივე ასპექტი წრუში იქნება განხილული საკითხი საპარლამენტო კომიტეტებში და პარლამენტის პლენარულ სტომაზე. მესამე, რომ პარლამენტის ყველა წევრი იქნება თავისუფალი კენჭისყრის დროს და მიიღებს თავის ინდივიდუალურ გადაწყვეტილებას ინდივიდუალურ პერსონასთან მიმართებაში. პრინციპულ საკითხებზე შეთანხმება პრინციპულად მიღწეულია. ახლა ტექნიკურ საკითხებზე მიდის შეთანხმებები. როგორც იყო მოლოდინი, რომ ქართული ოცნება თუნდაც რთული საკითხებიდან ყოველთვის გამოსავალს, ეს გამოსავალი იქნება საზოგადოების ინტერესთან თანხვედრაში, ისე რომ ის პროცესი, რაც მეტად მნიშვნელოვანია, რაც ეხება ქვეყნის ერთ-ერთ მნიშვნელოვან სახელმწიფო ინსტიტუტს, სასამართლოს, ეს და მის შერჩევის კრიტერიუმს, ეს იქნება ჩვენ შემთხვევით, იქნება გამჭვირვალე. ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით პარტია ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში საპარლამენტო უმრავლესობის ხდომა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. შეხვედრის დასრულების შემდეგ უკვე გაკეთდება დამატებითი განმარტებები. მადლობა, ეს იყო ნათია სონგულაშვილი. პრემიერ-მინისტრი მიესალმება, რომ მოსამართლეთა შესარჩევად კრიტერიუმები დაწესდეს, თუმცა მამუკა ბახტაძე კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ ხელისუფლება არასოდეს ჩაერევა სასამართლო საქმიანობაში. პარტიის გენერალური მდივანიც აღნიშნავს, რომ ასრთა სხვადასხვაობის მიუხედავად ახლა მნიშვნელოვანია პოზიციების დაახლოება მოხდეს. მსგავსი მოსაზრება აქვთ საპარლამენტო უმრავლესობის დეპუტატებსაც. პარტიაში მიმდინარეობს ძალიან ჯანსაღი პროცესი. პარტიის თავმჯდომარემ ბიძინა ივანიშვილმა ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ დაანონსა ამის შესახებ, რაც შეეხება სასამართლოს, ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გააკეთა პრინციპული განაცხადი ამის შესახებ, რომ ბუნებრივია კრიტერიუმების და პროცედურების დადგენა არის აუცილებელი იმისთვის, რომ საზოგადოება დარწმუნდეს, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან ჯანსაღ პროცესთან საქმე. ამასთან ერთად ჩვენ ისიც განვაცხადეთ და მე, როგორც საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელმა, რომ ჩვენ ბუნებრივია არაზროს ჩავერევით დამოუკიდებელი შტოს საქმიანობაში საქართველოში. ეს დრო ჩვენ დავასრულეთ 2012 წელს, როდესაც მთავრობის წარმომადგენლები ალაგებდნენ სასამართლოს. მაგრამ რაც შეეხება პროცედურებს და ობიექტურ კრიტერიუმებს, ის აუცილებლად გასაწერია და ის უნდა იყოს თავსებადი საუკეთესო მსოფლიო და ევროპულ პრაქტიკასთან. იყო ასთა სხვადასხვაობა კონკრეტულ საკითხებზე, იყო ისეთი განცხადებები თანაგუნდელების მიმართ, რომელიც ნამდვილად არ არის მისაღები და სასურველი, და ყველა პრობლემულ საკითხზე მიდის მსჯელობა. მე მივესალმები ამ შეხვედრას. მე ასევე მინდა ვისარგებლო ახლა შემთხვევით და მადლობა გადაუხადო პარტიის თავმჯდომარეს. Yes.
რადგან ის თავად მონაწილეობს ამ შეხვედრაში და ყველაფერ საკეთებს იმისთვის, რომ მოხდეს გუნდის გაერთიანება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მადლობა მინდა გადაუხადო პარლამენტის თავმჯდომარეს, ბატონ ირაკლი კობახიძეს, რადგან მისი როლიც მნიშვნელოვანია, რომ პარლამენტში იყოს ერთსულოვნება, იყოს ერთიანი მიდგომები. ჩვენ შეიძლება სხვადასხვა საკითხებზე გქონდეს განსხვავებული მოსაზრებები და ეს ნორმალურიც არის, ყველა ერთ მოსაზრებაზე ვერ ვიქნებით, მაგრამ მსჯელობები უნდა მოხდეს გუნდის შიგნით. მე მოვედი უკვე კონკრეტული კანონპროექტით და ვარ მზად იმისთვის, რომ უფრო შინაარსობრივ ნაწილზე გადავიდეთ. დამატებითი კრიტერიუმები შემოტანა შევთავაზებ მე დღეს კოლეგებს, რომელმაც უნდა გაცხრილოს, ესე ვთქვათ, იმ კანდიდატების სია და თავი იქნება აქ სწორედ ის, რომ უზენაეს სასამართლოში საც უკვე არიან პროფესიონალი მოსამართლეები. დამატებით ახალი კადრების შემოსვლა მოხდეს გარეთან და არა მხოლოდ სისტემის შიგნიდან. დამატებით კრიტერიუმებად მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია შემოვიდეს ისეთი კრიტერიუმი, როგორიც არის მაგალითად სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებებში, სადაც არის დადგენილი კონვენციის ძირითადი მუხლების დარღვევები. და ასეთ საქმეებზე გადაწყვეტილების მიმღები მოსამართლეების მიმართ უკვე პარლამენტმა კონკრეტულად იმჟელოს, ესეთი მოსამართლე შეიძლება თუ არა უზენაეს სასამართლოში გაამწესო. მე ვფიქრობ, რომ არა. პოლიტიკური ნიშნი დაპატიმრებული პირები, რომელზედაც პარლამენტს აქვს მიღებული დადგენილება 2012 წელს, ასეთი საქმეების გამხილველი მოსამართლეები. აი ეს არის დამატებითი კრიტერიუმები, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია დავაზღვიოთ, რომ უზენაეს სასამართლოში არ მოხვდნენ ისეთი მოსამართლეები, რომელთა მიმართ იქნება კითხვები, ეჭვები, არ იქნება მაღალი სანდოობა. გუშინ ჩანდა პოზიცია, რომ საჭიროა კომპრომისი ვეწეპოთ. არ გავაღრმავოთ ეს კონფლიქტი, თუმცა მე პოზიციას არ შევიცვლი, როგორც გითხარით. და მე ამ პოზიციაზე რაც ქონდა და რასაც გეუბნებოდით ამ პროცესთან დაკავშირებით და მათ შორის სიასთან დაკავშირებით, ეს პოზიცია მექნება ბოლომდე. თუ კონსენსუსი ვერ შედგება ამ პოზიციაზე, ჩვენ ამას დღეს ვიტყვით აუცილებლად, მაშინ დავაინიცირებთ იმ პროექტს, რომელსაც ჩვენ დაუჭერთ მხარს. ამიტომ რომ არ გაჩნდეს ორი ვერსია პარლამენტში, კონსენსუსი უნდა ვეძებოთ. არაერთი საინტერესო კრიტერიუმი არის წარმოდგენილი, არგუმენტებიც მათ უკან და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ჩვენი გუნდის პოზიცია კრიტერიუმებთან დაკავშირებით იყოს ჩამოყალიბებული. ყოველას ექნება დღესაც შესაძლებლობა, რომ თავისი პოზიციები შეაჯეროს. არანაირი დაშლა არ მოხდება ქართული ოცნება პარლამენტში 2020 წლის ჩათვლით არჩევნებამდე შეინარჩუნებს მყარ უმრავლესობას. სერგო მეთოფიშვილს არეშინი ასე მიმართავს მოსამართლე ეკაბესელიას და ახლა დეპუტატის სარჩელს ელოდება. თუმცა აღნიშნავს, რომ მის წინააღმდეგ დისციპლინური დევნის დაწყების საფუძველი არ არსებობს. ეკაბესელია კი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრს პოლიტიკურ პროცესებში ჩართვასა და გარკვეული ჯგუფის პოზიციის გახმოვანებაში ადანაშაულებს. არცეთ მოსამართლეს არასოდეს არ გაუკეთებია მსგავსი პოლიტიკური განცხადებები. ის გახლავთ იუსტიციის საბჭოს წევრი. არ მგონია, რომ მარტო თავის თავს ახმოვანებს. მგონია და არაფერი არ მგონია უსაფუძვლოდ, რომ ახმოვანებს გარკვეული ჯგუფის პოზიციას. კიდევ უფრო უარესია ეს. ეს იმას ნიშნავს, რომ საბჭოში არიან ადამიანები, რომელთაც აი ასეთი სრულიად მიუღებელი ფორმა აირჩიეს პოლიტიკურ ჯგუფთან, მართველ გუნდთან დაპირისპირებისთვის. ეს არის პოლიტიკურ პროცესში შემოსვლა ღიად, რისი უფლებაც არ აქვს მოსამართლეს. ამიტომ მოქმედებაში რას გულისხმობ? ვამზადებ საჩივარს, რომ იუსტიციის საბჭოს მივმართო. მოვითხოვ, რომ დაიწყოს დისციპლინური წარმოება ამ მოსამართლეს მიმართ. თვითონ საბჭოს წევრია და ხა გარკვეული ინტერესთა კონფლიქტი არის. მაგრამ არ უყურებ ამ პროცესს მხოლოდ საბჭოს დონეზე დასატოვებელს და ვაპირებ, რომ ამ პროცესს ბოლომდე მივყვე. ყველა ინსტანციას გაივლის ეს და ეს იქნება მაგალითი, რომ არასოდეს არცერთმა მოსამართლემ თავს არ მისცეს უფლება, რომ პოლიტიკურ პროცესში ჩაერთოს ღიად და ეს რეაგირების გარეშე დარჩეს. ასეთი განცხადება, როგორც გააკეთა ახლა ორი დღეა უკვე გუშინას და დღეს, ხო? ეს არის მუქარა. არ მეშინია პირდაპირ ვეუბნები გამოდონ ეკაბესელიას. მე ვარ მართალი.
ეს ჩემი განცხადებები არის საპასუხო თავდაცვითი განცხადებები. ვალდებულია საბჭო და საბჭოს წევრი დაიცვა სასამართლო სისტემა. ანალოგიური თავდასხმებისაგან. ეს არის სრული პასუხისგებლობის ქვეშ ვაცხადებ, თავდასხმა არის.